Cartulia Snebaret, how is Supal the Summer Clean Archon of Shimonetilobis to Saramid Archon of Bisham Gomiare Ulobis Kamuzovis to Samzadeba. Ambitious of Trevandal Briefings and National Remotrobi Speaker Machiora Taktakishul Maganes had a missit with Amasqualis, leader Ismir Gushizamo and Bulus Apuzlo Motonebi Abikrevinips. Motonebi Taktakishul is Gans Hadabit Kulismop Sahans reports Kabebiskan, Telirigan and Abismokme de Vichebas. Taktakishul is Gans Hadabas Cartulia Snebis leader Igamo Maurabiz in Evanishul Smith, Helisuplevashira Taktakishul is Metaurobit, Axarche and Legitimur Archon. Და საქართველოს სიტუაციის დაძაბვა შორის. ხელისუფლებას აქვს არჩევანი, რომ ჩავადა რო არჩევნები, რაც რასაც შეიძლება ლეგიტიმაცია მიეცეს ან ძიმე დღეელის საქართველოს დაიძაბებიან მოქალაქეები, მაგრამ ყველაფერი ჩაივლის მშვიდობიან გარემოში და არავითარი დაპირისპირება არ იქნება, განაცხადა ივანიშვილმა. Ქართული ოცნება უარს აცხადებს სრულად გაიზიაროს ამ დოკუმენტში არსებული პრინციპები. Კოალიციის ლიდერმა განაცხადა, რომ ის არჩევნების ოფიციალურ შედეგებს მხოლოდ იმ შემთხვევაში აღიარებს და პატივისცემს, თუ კი შესრულდება მის მიერ წამოყენებული მოთხოვნები. Რომელთაგან უმეტესობის შესრულება გულისხმობს საქართველოს სახელმწიფო უწყებებისგან, კამპანიის დაფინანსების გამჭვირვალობისა და ფულის გათეთრების საწინააღმდეგო კანონების მოქმედების შეჩერებას. Ბიძინა ივანიშვილის მიერ უსაფუძვლო მოთხოვნების დაყენება გვაფიქრებინებს, რომ ქართული ოცნების მიზანია არა თავისუფალ და სამართლიან არჩევნებში მონაწილეობა, არამედ არჩევნების შემდგომი არეულობის გამოწვევა. ხელისუფლებას აქვს არჩევანი, ქალბატონ შიორას მეთაურობით აქვს არჩევანი, რომ მათ ან დაექვემდებარონ და გაიზიარონ და შესაბამისად შეიძლება რომ ჩავატაროთ არჩევნები, რომლებსაც ლეგიტიმაცია შეიძლება მიეცეს. Anara da imis shemdgom mat zalyan dzimedre elis. An samartlianobas unda daemarchinun, anara da sakutar tavs sheiqvanen chixshi. Sva archevani mat ar aqt. Kalbatoni shiora mat verushvelis chitivit simgherats rom isavlos mains. Araperi ar gamoua.